მარტოობის ფერად იღილები. ხმებმა დაასრულეს ერთმანეთი და დააძინეს როგორც მზრუნველმა ძმებმა ან დებმა. დააძინეს და დღეს სიზმრის მხარეს გაგრძელდა. ოღონდ სიზმრებიც უხმო იყო, უხმოც და უნდოც გაცრეცილი. მზერა ბორძიკობდა, ხტოდა შავი ნაკადულებით შავ ქვებზე და იკარგებოდა შავ მდუმარებაში დღის კაშკაშა ნათელში ღამის, წარმოთქმულ სიტყვებში, თეთრ სამოსში, მზით გაბრწყინებულ წმინდა წყდიათში. სარეველასავით ხშირი ვიყავი, სარეველასავით ჯიუტი და აბეზარი და ვგლეჯდი ბალახს, ჩემსავე თავს, ჩემსავე ხმას. აიკრიფა ზაფხულმა კალთა, მოედება ბილიკებსაც ისევ ბალახი, წარმოსახული სიყვარულის, ზაფხულის ჭარების, სიყვითლე შეპარული სიხარულის, მდინარის პირის ტირიფების, პეპლების მოთეთრო ფარფატში, ფარვანების ჩუმ ფარფატში, სადაფისფერ ღამით მდინარის პირას, მიიწურა კიდევ ერთი ზაფხული. რამდენჯერ დაკოშდა მიწა და წვიმამაც, სიხარბით სიგიჟით რამდენჯერ გახეთნა დამშრალი ხევები, ვიდრე დუმდი. დადუმებული პირი იკრებდა სიტყვებს შუქის რკალში, მარტოობის ფერად ღილებს დაიკერებ გულის პირზე. Thank you.